გამარჯობა, მე მარიტა ვარ და დღეს გესაუბრებით იმ ძირითადი რჩევების შესახებ, რაც დაგვეხმარება, რომ ბავშვებმა ისწავლონ უკეთესად. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის, რომ ბავშვებს ჰქონდეთ საკუთარი განრიგი დისციპლინა, ეგრეთ წოდებული რუტინა. მაგალითად, მათ უნდა იცოდნენ, რომ სკოლიდან დაბრუნების შემდეგ აუცილებლად დაიბანენ ხელპირს, მოიწესრიგებენ თავს, დაისვენებენ, ისადილებენ და შემდეგ უკვე მოემზადებიან სწავლისათვის. ხოლო როდესაც უკვე ისინი მოამზადებენ მომდევნო დღისათვის აუცილებელ დავალებებს, შემდეგ უკვე მზად იქნებიან თამაშისათვის ან მათი საყვარელი აქტივობისათვის. მეორე არის ის, რომ თავი უნდა ავარიდოთ გვიან ღამით მეცადინეობას. ფაქტობრივად 9 საათის შემდეგ ჩვენი, ასევე ბავშვების გონებაც ემზადება უკვე ძილისათვის, მზის ჩასვლასთან ერთად და მათ აღარ შეუძლიათ გაიგონ, მიიღონ, გაიაზრონ ახალი ინფორმაცია, ამიტომ უმჯობესია, რომ თავი ავარიდოთ გვიან ღამით მეცადინეობას, ეს არ იქნება ეფექტური, ბავშვისთვის იქნება სტრესული, ასევე უფროსისთვისაც, ჩვენც გვქონია დარწმუნებული ვარ ასეთი მომენტი, რომ გვიან ღამით გვიხსნიდნენ რაღაცას და გვითქვამს, რომ ტვინი გაგვეყინა და ვერაფერი ვერ გავიგეთ. ამიტომ არ არის სასურველი 9 საათის შემდეგ მეცადინეობა. შემდეგი, მესამე, ეს არის, რომ დავაკვირდეთ და გავიგოთ თუ როგორი ტიპის ინტელექტი აქვთ ბავშვებს. და ინტელექტის ტიპების შესახებ ჩავწერ ასევე ვრცელ ვიდეოსაც და დავაკვირდეთ მათ, როგორ მოსწონთ მეცადინეობა. მაგალითად, მოსწონთ, როდესაც წერენ, იწერენ ახალ ინფორმაციას, ან შეიძლება მოსწონდეს, როდესაც ხატავენ. მაგალითად, მოულოდნელად შეიძლება ბავშვმა შემოგთავაზოთ, რომ მოდი ამ მოთხრობას დავხატავ და ნახატის სახით გადმოვცემ შინაარსს. ან შეიძლება მათ ლექსი ჰქონდეთ სასწავლი და მოულოდნელად ეს ლექსი წაიმღერონ, წაიღიღინონ. არსებობენ ასეთი ბავშვები და უნდა დავაკვირდეთ, როგორ მეცადინეობა მოსწონთ მათ იმისათვის, რომ სწავლის პროცესი არ იყოს მათთვის ეგრეთ წოდებული სატანჯველი. მოვამარაგოთ იმ რესურსებით, რაც მათ დაეხმარება სწავლაში. მაგალითად, მე ძალიან მომწონდა, როდესაც ვაფერადებდი ხოლმე და ყოველთვის მქონდა ფანქრები, ჰაილაითერები და სხვადასხვა რესურსები. ამით თითქოს ვიხალისებდი ჩემი სწავლის პროცესს და მოტივაციაც უფრო მიმაღლდებოდა. ასევე მეოთხე და ძალიან საინტერესო არის ის, რომ ყოველთვის ვუპასუხოთ ხოლმე ბავშვების შეკითხვებს. ახლა ყოველთვის ცოტა რადიკალურად ჟღერს, თუმცა თუ ძალიან გადაღლილები არა ვართ, ვეცადოთ, რომ მათი ცნობისმოყვარეობა ყოველთვის დავაკმაყოფილოთ. თვითონ ბავშვები ცნობისმოყვარე არსებები არიან, მათ ძალიან ბევრი კითხვა აქვს, შეიძლება ერთი და იგივე კითხვა 100ჯერ და 1000ჯერ გაგვიმეორონ, ამასაც თავის მიზეზი აქვს და ყოველთვის ვეცადოთ, რომ დავაკმაყოფილოთ მათი ცნობისმოყვარეობა. შეიძლება რაღაც კითხვებზე ჩვენც არ გვქონდეს პასუხები, იმიტომ რომ ყველაფრის ცოდნა არავის არ მოგვეთხოვება და ეს შეუძლებელიცაა. ასეთ დროს დავეხმაროთ ინტერნეტი, დავეხმაროთ წიგნები და ბავშვთან ერთად ვეძებოთ პასუხები მისთვის საინტერესო კითხვებზე. მეხუთე რჩევა, ეს ყველაზე საინტერესოა ჩვენთვისაც, ყოველთვის ხალისით ვუპასუხოთ ხოლმე მათ იდეებს და არასოდეს არ დავცინოთ, არასოდეს არ ვუწოდოთ მათ იდეებს სისულელე, სიშტერე და მსგავსი, იმიტომ რომ ეს მათთვის ჯერ ძალიან მტკივნეულია და ისინი ძალიან განიცდიან, იმიტომ რომ მათთვის მთავარი ავტორიტეტი თინეიჯერობის ასაკამდე მშობელია და მშობლის აზრი ყველაფერს ნიშნავს ბავშვისთვის. ამიტომ, როდესაც ისინი შემოგთავაზებენ რაღაც იდეას, როგორი გიჟურიც არ უნდა იყოს ის, ან როგორი შეუძლებელიც არ უნდა იყოს, მოეკიდეთ ინტერესით. ეს მათ თავდაჯერებულობასაც შემატებს და ასევე თქვენ შეიძლება ვერც კი წარმოიდგენთ, ეს თითქოს ერთი შეხედვით უბრალო იდეა, როგორი საინტერესო აღმოჩნდეს, იმიტომ რომ ბავშვებს ჩვენზე გაცილებით უფრო დიდი ფანტაზია აქვთ და მათი წარმოსახვა. უფრო მეტ საინტერესო რაღაცებს გვთავაზობს, თუ შევუწყობთ და სწორი მიმართულებით წარმართავთ, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია. ეს ჩემი ძირითადი ხუთი რჩევაა, თუ როგორ დავეხმაროთ ბავშვებს სწავლის პროცესში, როგორ გავუმარტივოთ მათ ეს პროცესი და ვუქციოთ სახალისო თავგადასავლად. მადლობა თქვენ ვიდეოსათვის და შემდეგ ეტაპზე უკვე შემოგთავაზებთ ბავშვების ინტელექტის ტიპებს.